საღამოშვიდობისად მადლობთ რომ გვიყურებთ. ესა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობთ და რომელსაც ხშირად არ გაჩვენებენ. მოკლე ვიდეო რგოლი დავიწყოთ. მე ბედნიერი ვარ, რომ 53-ე სკოლაში სწავლა მომიწია ბატონი ტარას შავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. მოგესალმებით, მე ვარ მაშა ჩიღვინაძე. მოხარული ვარ, რომ ტარას შავშიშვილის დირექტორობის პერიოდში ჩვენ სკოლაში აღარ ისყიდება სიტყვის თავისუფლება. გამარჯობა, მე ვარ ნატკა მხეიძე. მე ძალიან მომწონს დირექტორის ურთიერთობა სკოლის მოსწავლეებთან. გამარჯობა, მე ვარ ანა ნოასთიანი. ყველა სკოლას უსურვებელ ტარას შავშიშვილის ნაირი კარგი დირექტორი ყავდეს. გამარჯობა, მე ვარ სოფო ბაკურია და მინდა რომ ტარას შავშიშვილი კიდევ დიდხანს იყოს ჩვენი სკოლის დირექტორი, რადგან გულმოდგინედ განაგრძოს თავისი კეთილი საქმიანობა. მოგესალმებით, მე ვარ მარია მაჯოლაძე. მე ბედნიერი ვარ მას შემდეგ, რასაც ჩვენი სკოლის დირექტორი გახდა ტარას შავშიშვილი. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ფალავანდიშვილი და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ტარას შავშიშვილი ყოველთვის აკეთებს ჩვენი სკოლის საკეთილდღეოდ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ თავართიველაძე და ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ძალიან დაცულად გძნობ თავს. გამარჯობა, მე ვარ ნანუკა ქუთათელაძე და მე მოხარული ვარ, რომ ბატონ ტარას შავშიშვილის მოსვლის შემდეგ დირექციასა და მანდატურებს შორის ასეთი ახლო და მეგობრული ურთიერთობაა. გამარჯობა, მე ვარ ბაკო მოლაშვილი. მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ტატოს მოსვლის შემდეგ ძალიან დაუახლოვდა სკოლა და ბატონი ერთმანეთს, რის გამოც დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ტატოს, რადგან თავს ძალიან დაცულად გრძნობ. რისკი ძალიან მაღალი არ არის, მაგრამ ეს ვიდეო 53-ე სკოლის მოსწავლეებმა ბოლო ზარის დღეს გადაიღეს. როგორც ჩანს, რეალური თუ წარმოსახვითი შელაპარაკებისთვის სკოლიდან გარიცხული მოსწავლის ისტორია ჯერ არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ეს ვიდეო სკოლის დირექტორისთვის წესით ბევრად უფრო უსიამოვნო უნდა იყოს, ვიდრე ერთ-ერთი მოსწავლის მიერ მიყენებული შეურაცხყოფა. ეს პირდაპირ დაცინვაა. და როგორც Facebook-ის ერთ-ერთი მომხმარებლის კომენტარში წერია, ორ წუთში მოახერხეს ამბოშებმა შაშკინის რეფორმის ნამდვილი სახის ჩვენება, რასაც 2 საათიანი უსასრულო და უსაფუძვლო ლაილაით ვერ ახერხებენ ოპოზიციონერები. და კიდევ ერთი ვიდეო რგოლი მატრიცაში, ამჯერად პირდაპირ ჩიკაგოდან, სადაც ნატოს სამიტის პარალელურად საქართველოს პრეზიდენტი შორეულ სამშობლოსაც არივიწყებს და ბათუმის აღშენებლობის ახალ გეგმებზე ველოსიპედზე ამხედრებული საუბრობს. ვეცით ყველა ადგილიდან ჩვენ რაღაცის გადმოღებას ვცდილობთ, რაღაც ვერ რაღაც უკეთ ვაკეთებთ. ჩიკაგოს აქვს სოფლიოში ყველაზე გრძელი და საინტერესო ბულვარი. მე მაჩნია რომ ამის შემდეგ მეორეა რეალურად ბათუმის ბულვარი, მაგრამ თქვენ როგორც აი ამ ადგილს ნახავთ, წარმოუდგენლად ვერ გეხა გეგას უყნებოდი, ძალიან გავს ბათუმს, რომ ესე იგი სათამჯენები არის. ეს ტბა არის ისეთი რომ რეალურად ზღვის ხელაა. ალგები და ყველაფერი, მაგრამ რასაც გაკეთეთ, რაც გააკეთეს ამათ, ესე გააკეთეს პირსების სისტემა, იყურეთ პირსებს ცათამჯერების წინ და ხელოვნურად გააკეთეთ ამ ხელა ოქროს ქვიშიანი პლაჟი. პირდაპირ ამ ცათამჯერების წინ ბათუმში ეხა სადაც ჩენდა უნივერსიტეტი, სადაც არის ტელესასტურები აშენებული, ზუსტად იმის წინაც იგივეს ვაკეთებ. ეხა ვიწყებ ზაფხულში, დაგვჭირება 9 თვე. ვაკეთებ ესეთივე პირსების სისტემას, შემოღობას და რეალურად მომავალი წლის ზაფხულში გვექნება ამაზე კიდევ უფრო მაგარი პლაჟი. როგორც ნაციონალურმა ტელეკომპანიებმა მაყურებელს სიხარული დაუწყეს, საქართველოს პრეზიდენტმა ველოსიპედით ზუსტად იმ სანაპიროზე გაისეირნა, სადაც რამდენიმე დღის წინ ნატოს გენერალურმა მდივანმა ივარჯიშა. როგორც ჩანს, ძალიან სიმბოლური დამთხვევაა. ისე ცოტა უფრო დიდი ხნის წინ ამ სანაპიროზე ყველაზე ცნობილ ჩიკაგოელს, ალ კაპონესაც ყარებია ობლად სიარული. ჰემინგუეი ჩიკაგოს გარეუბანში დაიბადა, მოთხრობაც კი აქვს ჩვენთან მიჩიგანში, სადაც მოქმედება ტვის პირას ვითარდება. ისე კარგია, რომ პრეზიდენტი ვიზიტით ჩიკაგოშია და არა იერუსალიმში.
თუმცა არანაკლებ საინტერესოა თვითონ პრეზიდენტის ტექსტი ბათუმის განვითარებასთან დაკავშირებით. სულ 22 წლის წინ პრეზიდენტი აჭარის დედაქალაქს ნიცას და კანს ადარებდა. ახლა აღმოჩნდა, რომ ბათუმი ცათამბჯენებიანი ჩიკაგოს სტილზე უნდა გადაკეთდეს, რადგან ჩიკაგო პრეზიდენტის შთაგონების წყაროა და ორ წელიწადში ბათუმიც ზუსტად ჩიკაგოსავით იქნება. ოღონდ რა თქმა უნდა უკეთესი. იმედია პრეზიდენტის შემდეგი ვიზიტი ისეთ ადგილას შედგება, სადაც არც ზღვა, არც ტბა და არც რაიმე სხვა ტიპის დიდი წყალსატევი. ბათუმი ისედაც დიდ გაუგებრობაშია, შთაგონების ახალი წყაროები საჭირო აღარ არის. ეს იყო რუბრიკა მიხეილია და მატრიცა გრძელდება შემდეგ ელემენტს ქართველებისთვის საყვარელ თემას ფეხბურთს დაუთმობთ მოკლე რემარკაში. ორი დღის წინ ლონდონის ჩელსიმ ჩემპიონთა ლიგა მოიგო. სპორტულ სლენგს თუ გამოვიყენებთ, ჩელსისა და ბაიერნის მატჩი გამარჯვებული 11 მეტრიანთა სერიაში გამოვლინდა. პენალტებს ხშირად ლატარიას უწოდებდნენ, მაგრამ გამარჯვება. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის გამარჯვებული კი დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის აღმასრულებელმა კომიტეტმა დაასახელა. ზესტაფონი საქართველოს ჩემპიონია. ულოცავ, ზესტაფონელებთან პრეტენზიები ალბათ არავის აქვს. პრობლემა სულ სხვა დონეზეა, უკვე ბევრი წელია ქართული ფეხბურთი უცნაურ მდგომარეობაშია და უცნაურობის სათავე ვიღაცის მიერ წამოსროლილი ფრაზაა. ფეხბურთი უფრო მეტია ვიდრე სპორტი, ფეხბურთი პოლიტიკაა. ეს გაურკვეველი განცხადება საქართველოში აბსოლუტურად უკრიტიკოდ აღიქვეს და ამიტომაც არ უნდა ქართული ფეხბურთი საკუთარ სრულიად გაუგებარი პრინციპებით ვითარდება, თუ კი ამ პროცესს განვითარება ქვია. საქართველოში ფეხბურთი მართლაც პოლიტიკის ნაწილად იქცა, შესაბამისად ფეხბურთიც იმავე ხარისხისაა, რაც პოლიტიკა. ამიტომაც არ უნდა ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები სკანდალებით მთავრდება, გუნდებს კლუბის ხელმძღვანელობის ნაცვლად პრეზიდენტის რწმუნებულები კურირებენ, მსაჯებს გუბერნატორების წარმომადგენლები სცემენ, მწვრთნელები ბიჭების საბრძოლო განწყობაზე საუბრობენ და არა მათ ფიზიკურ თუ ტექნიკურ მომზადებაზე. ჩემპიონატში გამარჯვებული კი მოედნის ნაცვლად თათფირზე ირკვევა. ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ ნაკლებად სავარაუდოა უახლოეს მომავალში სიტუაცია უკეთესისკენ შეიცვალოს. ყოველ შემთხვევაში მანამ მაინც სანამ არ შევთანხმდებით, რომ ფეხბურთი ყველაზე კარგი, ყველაზე პოპულარული, ყველაზე საყვარელი, მაგრამ მაინც მხოლოდ სპორტი, თამაშია და მისი პოლიტიკად ქცევა საჭირო არ არის. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კი კვლავ გუდიაშვილის მოედნის საკითხს დაუბრუნდებით. თბილისის ჰამქარსა და ირაო მაგნატ გუდიაშვილს შორის არსებული შეთანხმების მიუხედავად, შაბათს დილას გუდიაშვილის ორი ნომრის ნგრევა დაიწყო. შენობას მოხსნეს აივნები და სახურავი. გავრცელებული ინფორმაციით, პროექტის მთავარმა რესტავრატორმა მერაბ ბოჭოიძემ პროექტში მონაწილეობაზე უარი განაცხადა, რადგან მისი აზრით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ზიანდებოდა. მატრიცაში თბილისის ჰამქრის უსტაბაში და ჩვენი კოლეგა ალექსანდრე ელისაშვილი რეკლამის შემდეგ. გუშინ გუდიაშვილის მოედანზე კიდევ ერთი ხმაურიანი აქცია გაიმართა. მიზეზი გუდიაშვილის ორ ნომერში დაწყებული რესტავრაციის პროცესია, რომელიც ნგრევას უფრო გავს. შენობას აივნები და სახურავი მოხსნეს. ვიდეოში, რომელიც გასულ შაბათს გავრცელდა, კარგად ჩანს, როგორი გულმოდგინებით ურტყავს უროს შენობის კედელს ერთ-ერთი მუშა. გუდიაშვილის მოედანთან დაკავშირებით შექმნილი ვითარების შესახებ მატრიცაში თბილისის ჰამქრის უსტაბაში ალექსანდრე ელისაშვილი. სამშვიდობის ალექსანდრე, მადლობა. მოგესალმებით. პირველად ვარ ერთ დროს შემშობლიურ ტელევიზიაში, ამ სტუდიაში წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ალექსანდრე, გუდიაშვილის მოედანზე ვისაუბროთ. დავმარცხდით, მაინც თავისი გაიტანეს და ანგრევა. არა, არ დავმარცხდით. რამდენიმე საათით დავმარცხდით, თავისი ვერ გაიტანეს. ჩვენ უკვე მეორე დღეა, დიახ, მესამე დღეა. არ უშვებთ იქ მშენებლებს და ინვესტორებს. არ უშვებთ ჩვენ თბილის სამქარებ. თვითნებობთ, თომას თვითნებობა ქვია და არ უშვებთ იმ ველურ ხალხს იქ. Ну, ყველაზე ნაკლებად მუშებს ვერჩი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მათ რაც დაავალეს და უთხრეს, ვერჩი იმათ, ვინც არიან ფლობელი და ვინც დაავალათ მათ რომ ესეთი ბარბაროსობა გაეკეთებინა. ვერჩი ქალაქ თბილისის ყოფილ მთავარ არქიტექტორ გოგი სულაბერიძეს, რომელიც არის ამ პროექტის მთავარი არქიტექტორი და გუდიაშვილის მოედნის პროექტის მთავარი არქიტექტორი, რომელმაც ზედმიწევნით კარგად იცის, რაც დაავალა. რა ველურობა, რა ტყიურობა დაავალა იმ ხალხს. იცი რა, ანგრევენ, აი ნუ თქვენაც ახლა კადრებში აჩვენეთ, ეს კიდე კულტურული ვარიანტია. ამის მერე გაცილებით შემზარავად გამოიყურება ეს შენობა. იცით როგორ არის? რესტავრაციას ახორციელებენ რესტავრატორები.
გესმით? და რესტავრატორმა გუშინ გაავრცელა განცხადება, დღესაც იყო ბატონი მერაბ ბოჭოიძე, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი კვალიფიკაციის რესტავრატორი საქართველოში. მან თქვა, რომ ეს არის დანაშაულიო და ის გაემიჯნა ამ პროცესს. დღესაც იყო მოსული და პატარა ბავშვებივით უკსავდა მათ. თან მოდით ყველაფერს თავი დავანებოთ. რესტავრაციას აკეთებენ ხალხი, მოდიოდა და აი ხო აშენებენ, ხო არ ანგრევენ, ნუ სინამდვილეში ანგრევენ, მაგრამ იქ ხდება უკანონობა. ეს ყველაზე მთავარი გვაიწყდება. თქვენ, ან მე, ან ნებისმიერმა მოქალაქემ, ფანჯრის ღიობია, აი ფანჯარა რაც არის, რომ გაწიო, გააფართოვოთ. თქვენ სახლში მე-10 სართულზე ან მე-12 სართულზე, 10 სანტიმეტრით აქეთ, 10 სანტიმეტრით იქ, ზედამხედველობის სამსახური ამოვა სოკოსავით უცბად და 10000 ლარით დაგაჯარიმებენ იმ დღესვე. კპირდებით, ბევრს აქვს გამოცდილი და ბევრმა. კი, მეც მინახავს ეგეთი ადამიანი. ამ ხალხს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, უიშვიათესი შენობა თბილისში, მარგალიტი არქიტექტურული. იყო უდიდესი აღამახმათხანს გადაურჩა ეს შენობა 1795 წლის 3 სექტემბრის ზიმე დღეებს. ლერმონტოვი ცხოვრობდა, ეხა ვიღაცა შეიძლება რუსის აგენტი გონია, მაგრამ მაშინ ლეიბგვარდის პორუჩიკი ლერმონტოვი ის იყო, რა ქვია, ხო, ჯერ ოფიცერი იყო, ოფიცრების სასტუმრო იყო და მიხეილ ლერმონტოვი იყო, ეხა რა ქნა და ესეთი ქალაქი გვაგარიზდებოდნენ ჩემო ბატონო ჰიუგოები და ბალზაკები, ხო, ლერმონტოვი იყო ერთ-ერთი საპატიო და მიამაყება და იქიდან იწყება ლერმონტოვის ქუჩა, სხვა შეო სამშენებლიდან და ძალიანაც კარგი, რომ ლერმონტოვი ცხოვრობდა. აქვს უზარმაზარი ისტორია ამ შენობას. მე რა რომ ის ფლობელია, არც კონსტრუქციული პროექტი აქვს, არც დემონტაჟის პროექტი აქვს და ნებართვა აქვს, არც არქიტექტურული პროექტი აქვს, არც რეკონსტრუქციის და რესტავრაციის პროექტი აქვს. ანუ არაფერი აქვს, ნაგვის გატანის ნებართვა აქვს ხოლმე. და თქვენ ხო ხედავთ კადრებში, რომ ნაგავი არ გაქონდათ ხოლმე. მარტო ნაგვის გატანაზე მივედი და დაგეხმარებით, არ მცხვენია, რომ მივეხმარო და იქ მუშადვე მუშაო, ნამდვილად მიამაყება იქ ვიმუშავე კიდეც. მივიდნენ რესტავრატორმა უთხრა, რომ არ გააკეთოთ და უთხრა იმ გოგის ულაბერიძეს 21 საუკუნის ბარბაროს, რომელიც აქ ფულს აიღებს, მე შვილთან ერთად წავა ფლორენციაში და ივიშვიშებს, რომ აუ რა კარგი კულტურული ვიდეო და აქ დაანგრევს 1-2 რაც გვაქვს დარჩენილი იმას. ამ ირაო მაგნატ გუდიაშვილზე მინდა კითხოთ. ვეძებდი რაღაც მასალას და მე მგონი არ არსებობდა აქამდე, რაღაც ახალი დაფუძნებულია. რამე ისტორია თუ აქვს, რაღაც რესტავრაცია რთული საკითხია. ესე მე და თქვენ ვერ გავაკეთებთ რესტავრაციას, ამას როგორც წესი გამოსტილი ხალხია. გივი თარგამაძის მა არის ირაო მაგნატ გუდიაშვილიც, ავსტრიელი ინვესტორიც და ყველაფერიც. ძალიან მარტივად მოხდა, აი ძალიან რო გავახალხურო და სინამდვილეში როგორც იყო, იმას გეტყვით ახლა მაგ ამბავ. შეგვიძლია ვთქვა, რომ ვითომ ავსტრიელები აბარო საჯარო რეჟში როგორ არ დარიგს. გივი თარგამაძის მამ გადაიხადა 15 მილიონი წინასწარ ბიუჯეტში. კიგი უგულავო მუთხრა, რაც გინდა გააკეთე. ხალხურა თქვები იმ ხელშეკრულების შინაარს, რაც გაფორმდა ერთი წლის წინ და ამოქმედდა მარტიდან. სადაც წერია, რომ კერძო კომპანიას წარმოგიდგენიათ, რომ მუნიციპალიტეტმა მისცეს ასეთი ნება, რომ შეცვალე პარკის მოცულობა, შეცვალე ტროტუარები, შეცვალე წითელი ხაზები, ქუჩათა ქსელი, სახანძროს მისასვლელები, სადარბაზოების მიმართულება და მისასვლელი. წარმოგიდგენიათ, რომ კერძო კომპანიამ რომელიმე მიყიდოს რაღაც და იქ ქუჩათა ქსელი შე, ნუ ეს მუნიციპალიტეტი აბა რისთვის არის, ხო? ხელფას რისთვის უხდით, გიგი უგულავს, მაგრამ ამ ხალს 15 მილიონი ქონდა წინასწარ გადახდილი. ხო და იმას ქნის, ყველაფრის მოკლედ შენო ფული გადამიხადე და რაც გინდა გააკეთე. დაახლოებით ესეთი ხალხური შეთანხმება იყო. მაგრამ ნუ ჩვენ გავჩდით აქ, რომლებიც ერთი წელია ვეუბნებით, რომ დაც გააკეთეთ წესიერი პროექტი. გახადეთ ყველა ერთი წელია შარშან ზაფხულიდან მოყოლებული ქონდა მაგ ხალხთან შეხვედრები და ვემუდარებოდით. აი მე ვეხვეწებოდი გიორგი საბანაძეს თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელს, რომ მოდით ნუ გახდით საპრობლემოს. ეს იქნება საყვირალი და საჩხუბარი ისეთი მტკივნეული მოედანია. ერთადერთი და უკანასკნელი არქიტექტურული მოედანი აქვს თბილისში. სხვა ყველაფერი თავისუფლების მოედანზე რო გავივლით, ყოველდღე ახალი სართული აქვს რომელიღაცა შენობას, ხომ? ის აღარ არის დარღვეული, ეს აღარ არის არქიტექტურული მოედანი. ვეხვეწებოდით. ამის მაგივრად იხელთებდნენ თუ არა დროს მიواردრებოდნენ ნანგრევას დაუწყე. დღეს ჩვენ ვდგავართ იქ და ჩვენ თბილის სამქარი არ უშვებთ. დამიჭირონ ბატონო, მაგრამ პატრული იმ დღეს ჩვენ მხარეს იყო და ჩვენ გამოვიძახეთ. ჩვენი გავკვეთეთ უკანონობა. და ერთადერთი დღეს მოვიდნენ, მე დაურეკე იმ რა ქვია, საქმე შენებლობის იმას პრარავს მოკლედ, უთხარი რომ მოდი და გადახურეთ, იმიტომ რომ გუშინ წუხელ რო წვიმ და გული მისკდებოდა, დღესდილი დაქუდებოდა თუ არ შეიძლება. დღეს გადახურვა. დღეს მოვიდნენ, მოვიდა მერაბ ბოჭოიძე, თვითონ დაუკავშირდნენ მერაბ ბოჭოიძეს, მიხვდნენ რომ ძალიან შეცდნენ იქ და ძალიან მიქარეს. დაურეკეს მოვიდა ბატონი მერაბ ბოჭოიძე და მისი მითითებებით ხვალდილიდან დროებითი აი ესე გოფრირებული თონოქით გადახურავენ. დროებით, მაგრამ უთხარით რომ გადახურვის იქით თიც არ გაგანძრევინებთ, ხო? ჩვენ ზედამხედველობაში ზედამხედველობის სამსახურს ვეხვეწებით. პატრული რაციით უკავშირდებოდა 1 საათი ზედამხედველობას თბილისის მერიის. კაი, ისეთი დიდი ხელფასები რო აქვს ჩვენგან და ჩვენი შვილებიდან. ის ხალხი არ მოდი, პატრულ მოდითო, ეხო ჩვენი უფლებამოსილება მეტი არა, ჩვენ ოქმი შევადგინოთ. დღეს შევიტანეთ განცხადება, არ დღეს არ მოსულან რა, ტელევიზორს არ უყურებენ და არიციან, რა ხდება. 10000 ლარს დაგამონგიწერენ ჯარიმას ფანჯარა რომ გაადიდოთ, ჩარჩო რომ გამოცვალოთ და ანგრევენ კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული მნიშვნელობის ძეგლ სტატუსის მქონის, მოქმედი სტატუსის და ყურს არ იბერტყავენ. ზედამხედველობა
მმართველობაში განცხადებებს შევიტანეთ, ხვალ სასამართლოს შევიტანთ განცხადებას სამუშაოების შეჩერებაზე და ასევე შეგვაქვს სარჩელი იმ დანაშაულისთვის, რაც არის ჩადენილი. ალექსანდრე, თუ წადეთ თვითონ ამ ირაო მაგნატ გუდიაშვილის წარმომადგენლებთან, ნუ რაღაცნაირი ურთიერთობა დალაპარაკება, გარკვევა გამოდიან საერთოდ კონტაქტზე. ბოლოს იყო სამი კვირის წინ. და სამი კვირის წინ გამოვიდნენ თვითონ ჯერ ჩვენ თხოვეთ საჯარო შეხვედრაზე მოსვლა, 4 შაბათი დღე იყო, 3 კვირის წინ. და პარასკევს 6-ზე უნდა მოსულიყვნენ თბილისის განვითარების ფონდიდან ერთი დიდი ბნელი კორუფციული ორგანიზაცია ეს, ფულის გათეთრების მახე და ამაზე ჟურნალისტური გამოძიებაც ქონდა მონიტორს. და უნდა მოსულიყო ასევე ირაო მაგნატ გუდიაშვილის ხელმძღვანელი ბატონი მაღრაძე. არ მოვიდნენ და დამავიწყდაო, რაღაც ზღაპრები მოგვიყვნენ. მე ჩვენ მქონდა პრესკონფერენციაზე თქვით, რომ ვიწყებთ აგრესიულ კამპანიას. იმ დღესვე საღამოს დარეკეს, ნუ ჩემზე მოკლედ ძალიან აჟრიალებთ და ჩვენი სხვა ამქრის წარმომადგენლები მიიყვანეს, ლაშა ბაქრაძე იყო, ზაზა ბურჭულაძე, ჩვენი ორი ამქრელი თამარა ამაშუკელი და ცირელისაშვილი. შევიდნენ და ათვალიერეს და სამი კვირის წინ იყო შეთანხმება, რომ ჩვენგან იყო ერთ-ერთი თხოვნა, რომ მოდი გავაკეთოთ საზოგადოებრივი მონიტორინგი საბჭო, გავაკეთოთ ერთობლივი განცხადება, რომ ხელი მოვაწეროთ, რომ ჩვენ ვიქნებით საზოგადოებრივი ჯგუფი ჩართული ერთი სხრივ ამ მეთვალყურეობის პროცესში, მეორე სხრივ იქნება ჩვენგან აგას თქვა უფლებამოსილება გადაცემული მერა ბოჭოიძე, რესტავრატორი, მაღალი კვალიფიკაცია, ამას ყველაფერს დათანხმდნენ. და სამი კვირა უბრალოდ გეუბნებოდნენ, აი ცოტა გვაცალეთ პროექტს ვამუშავებთ, ცოტა გვაცალეთ და იმ დღეს მეზობლებმა დაგვირეკეს იქაურ მომოსახლეობა, რომ აკო საშინელება ხდება, ურუებს ურახუნებენ და ნაჯახებს ურტყავენ. და გავარდით და ამან გაგვაცოფა ყველაზე მეტად. მანამდე ამ სამი კვირით შეთანხმებამდე ერთი წელი გვაქვს ამ ხალხთან მოლაპარაკება. ხან აქციები, გავმართავთ ბევრ აქციას, დაიხევენ უკან, ვეუნე. ერთადერთ მარტივ რამეს თხოვდით. ფარტი გამომიყავი და რესტორნის სტილში ჩამოსდგო. ვეუბნებით, რომ საჯარო გახადეთ ეს პროექტი, რომ ეს შენობები გადარჩეს ნამდვილი სახით, ავთენტური სახით, ძველი სახით. არ შეიძლება ის დაანგრიო, რა ქვია, 200 წლის ხის მასალა მოხსნა და ის ჭვირული აივნები და გადაყარო და ახალი რაღაცა თურქული მასალა ბლოკით ამიშენო და მერე მითხრა მუზეუმში, რომ ერეკლე მეორის ხმალი აიღონ და იმის ასლი დადონ და რომ გითხრა, რომ ეს არის იმას, რა ქვია, ასპინძის ბზოლაში რომ იქნებოდა ერეკლე მეორე. აი დაახლოებით გავს რამ არის. ასეთი რამ არის არქიტექტურის ავთენტურობა. გესმით? და ამის დაცვისთვის მთელი ორგანიზაცია საერთაშორისო UNESCO შექმნილი, სადაც ჩვენ შანსი აღარ გვაქვს, თბილისის ისტორიულ ნაწილს აღარ აქვს შესვლის შანსი. ვეხვეწებოდით საჯარო შეხვედრებზე, ვეხვეწებოდით, რომ მოდი საჯარო გახადეთ, ყველა ნაბიჯი გახადეთ საჯარო, გამოფენებს ვაწყობდით, აქციებს ვაწყობდით. სამი კვირის წინ გვითხრეს და იფიქრეს, რომ ეხა ესენი გაჩუმდნენო, ხმას აღარ იღებენო და შევარდნენ და არ დაიწყეს რამდენიმე საათში რაც მოასწრეს, მივარდით და ეხა იმ მუშებთან კიდე ვოდიში, იმ დღესაც ზედმეტები მოგვიდა მათთან, მესმის რომ სამუშაო უნდათ, მაგრამ ეხა ჯალათად არ უნდა იმუშაო რა. ფული რომ მოგცენ წა და უბრალოდ ჩაარტყი ბავშვ არ შეიძლება. ჯალათად ექცნენ იმ შენობას და იმიტომ გავცოფდი. მივარდით და გამოვყარეთ ის მუშები იქიდან. აი ესე მივედით, გამოვყარეთ მუშები და დავდექით ჭიშკართან და აღარ უშვებთ მესამე დღეა. შეუშვით მარტო იმისთვის რომ გადახურონ. მორჩა და გათავდა. ინვესტორს აქვს ორი გზა. აი თუ გინდა თუ იტყვი. ძალიან. ერთი ვთავაზობთ რომ ყოველდღიური ნაბიჯი იყოს მართლა ღია და გამჭვირვალე. და საზოგადოებრივი მონიტორინგი, ის რომ ხალხი რეაგირებს, დღეს Facebook-ზე დაწერილი არ მქონდა რომ 3.5-ზე ხალხო მოდით მეთქი და ყველა მერთად ყურადღება მივაქციოთ გადახურვის პროცესს, იმიტომ რომ შეიძლება კიდე კუალდები იქნიონ თქო. ერთი 50 კაცი ისე მოვიდა როგორც დაგიბარებით. აი უბრალოდ მუზეუმების, ბიბლიოთეკების თანამშრომლები, ჩვეულებრივი საჯარო მოხელეებიც მოვიდნენ, იმიტომ რომ გულისტკივათ ამ ყველაფერზე. გუშინ ერთდა ძახილზე მოვიდა ძალოთ 300-მდე კაცი და იქ ხმაურობდით. ალექსანდრე, რამდენჯერ მეახსენეთ, მაგრამ უნდა ჩაგიკითხოთ უბრალოდ. არანაირი პროექტის მსგავსი რამ არ არსებობს. არ არის ჩვენ ამაზე როგორ გითხრათ? ჯერ ის მუშები გაწირეს. აი საერთოდ არაფერი? მუშები გაწირეს. ეს არის ავარიული სახლი. ძიმენ მდგომარეობაში სახლი და მუშები აუშვეს სახურავზე და ახსნევინებდნენ სახურავს და აჩეხინებდნენ იმ სახურავს და აივნებს. როცა სამუშაო, როცა მიმდინარეობს, უნდა იყოს კონსტრუქციული სამი ადამიანი უნდა იდგეს. სამი პროექტი უნდა ეჭიროთ ხელში. კონსტრუქციული პროექტი პირველ რიგში, რამდენად მყარია შენობა, რომ მუშა არ გადმოვარდეს, მარტო ჩაფხუცრო დაახურავ, ეს კი არ არის. ძალოვანი ხარაჩოები უნდა კონდეს გარშემო და იქ უნდა იყვნენ ასულები და ისე უნდა მუშაობდნენ და ამის ზედმიწევნით უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვლილი. ეს ერთი. რესტავრაციას ვაკეთებთ, რომ თქვენს და ლაბორატორიულ კვლევას ვაკეთებთ, ძალიან სასაცილოა. ლაბორატორიულ კვლევას უროს სინჯარა და კოდბა ვიცი ლაბორატორიაში და ურო არ ვიცი მე და ნაჯახი. მეორე იყო რომ რესტავრაციის პროექტი უნდა კონდეს. არ აქვს ეს რესტავრაციის და არქიტექტურული პროექტი. რო ანგრევ რასაკეთებ? ეს ყველაფერს ამას ითანხმებს მერია, კულტურული მემკვიდრეობა. აი ეს რო ელაპარაკები და ეუნებით პროექტი, მოგესით გეუნებიან რომ არ აქვს და გეუნებიან რომ გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ვიდეო, სადაც გუშინ შევხვდით ამ კაცს. ნამუსზე რომ ხელი აქვს აღებული ამ გოგისულაბერძეს, ძალიან კარგად როიცის რასაც ამბობს და რასაც აკეთებს. ქალაქის თავი არქიტექტორი იყოს. ვიღაცა რო იყოს არიფი და არიწოდეს, კიდე ხო, ნუ იტყვი რომ არიწის. ქალაქის თავი არქიტექტორი იყო. ფულის გამო რომ წარიწმინდა ყველაფერს და ხელი აიღო ყველაფერს სამწუხაროდ.
Am cazul eu nebitru, gau, te-ai proiecti, construcțiuli, sa restaurațiu, arhitecturul. Ki, cuaciu e eu nebit. Cuax, tu ideo zgada rebuli, gau, cheșe hodra. Cuaciu e ne, cuax, hoda, cuaciu e ne, tu, bolo, bolo, cuaciu e ne, tu, gau, scoda, i citrariu, ai ghetu, i toro, ai septembristui, i se cargat gau, a ketep, tam și enobaso, nu ai sasacilu, ok, ideo ertel ghe eu nebit, mașin rodesac, Panjara roga, aparte tot ati atasilari da gajari meben. Xolo Israz gushin moxta gushin zina, cu uru ebit dana jehebi. Te sari sisli samartlis dana shauli. Ara pe sarva charbe. Şe tsairia culturul meu cuidreu bise sa canon shirom. Culturul meu cuidreu bise eron nishnalu bise zeglis taziane ba. Mase u canonu sakme samushau bise armoi ba izjeba sisli samartlis sam imitrakuia codex. Nu rau kana eha ve xuara varis meardam itsairia es. Metu emorchile biam shem tkoshi kadro. Mo utar gadaaketebes sisli samartlis. Kho ara ba sheitanen imashi tsvilebes. Garari problem. Gamosavols tavazob tors. An martla iqos gamchirvale protsesori ik arsheushib. Sasamartlos gzita tsvibrzoleb da isa da fizikurad dgavar da arsheushib. Ai rodemde gagzeldeba fizikurad. Rodemde saciro ikneba ikamde gagzeldeba, imtoro es tu daukarget. Ai, mesi martle gitra, dimdre, șabat, dres, ce mba, ușeptan, ertat, conda, tagegimili, șabat, ikuira, ekusahadze, damirekes. Nu, zaliane mezare, bodat, asul, randenjere, damirekes, sașinele, bahte, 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 Tu da angrijes, da Andros mesadgas dau se irnobdi fotoebze darchenili Tbilisi arminda. Isedats erti ori ram dakchenia, gesmit, ara vardes Florencia, qoveli shenoba ro ghirebuli da zvirpasia. Erti moedani dakcha ghirebuli, ertaderti. Da wer davkhuchav tualebs. Sadamde saciro karavs davdgavt. Ons arkhumro da pirveli me მე ვიქნები ვინცი გამეს გავოთო. ხომ არა, ეგ გამოსავალი როა. გამოსავალი იქნება ეს. ორი გამოსავალი აქვს, ვერა და ვერ მოვაბია. ერთადერთი ერთხელ გამოსავალს. ერთი, ან რეალურად რესტავრაციის პროცესი დაიწყოს პროექტების შეთანხმების, დამტკიცების და ყველა დონეზე განხილვისას, დამტკიცებისას და მისი განხორციელებისას იყოს მართლაც გამჭვირვალე და მგონი დარწმუნდნენ, რომ არ მოეშვებით და არა ვართ ისინი, რომ წავიდეთ და ხარტეძოზე წამოწვეთ და ყურადღება არ მიაქციოთ. 24 საათიანი მორიგეობა გვაქვს გუდიაშვილის მოედანზე. აი ახლა ჩემი მეგობრებით განან და დარაჯობენ იმ შენობას. ან ასე მოხდეს ეს ყველაფერი და ჩვენ მზადვართ რომ უსასყიდლოდ ხელოვნებაცოდნეები ყავს, არქიტექტორები ყავს, რესტავრატორები. ფული ჩვენ არ გვინდა არაფერი. მუშად ვიმუშავებ, მე ხარ ვარ ამ საქმის სპეციალისტი. მუშად ვიმუშავებ, მართლა ვარ გულწრფელად ვამბობ ამას. მზადვარ. ან ესე მოხდეს, ნამდვილად ეს ხო სანიმუშო რესტავრაცია. Ki batonu Matia, ძალიან კარგი, მაგრამ რესტავრაცია რაც ქვია, რაც ეწოდება რესტავრაციას, ის მოხდეს და ჩვენ გვერდში დაუდგებით, ოღონდ ყოველი დღე იყოს მათი მხრიდან ანგარიშვალდებულობა, გამჭვირვალობა და რესტავრატორი იყოს მერა ბოჭორიძე ჩართული ყველა საფეხურზე და ჩვენს ყველაფერს თვალყურს ვადევნებთ და არა ისე რომ წაგვიყრუ ეს ისტორია. ეს ერთი ვარიანტი. ეს ერთი ან ეს არის ქალაქის ღირსების საქმე, თქვენი საქმე, ჩემი საქმე, ჩვენი შვილების საქმეა. Ეს და ჩვენი მშობლების ყველას ერთად თქვა რა ღირს ეს შენობა, აი ეს კონკრეტული გუდიაშვილის ორი ნომერი ლიტერატურული საქართველოს ყოფილი შენობა და დაიწყოთ სამოქალაქო კამპანია ფულის ასაგროვებლად. 10 ლარის ას დავდოთ, რა უღერთ გვითხრან? ბოლო-ბოლო ის შენობა რა უღერთ გვითხრან? მილიონი ნახევარი, 2 მილიონი და ყველამ გუშინ რო ეს 15 მილიონი არის. გუშინ ეს რო 15 მილიონი რო შენობა. გუდიაშვილის მოედანზე რო შენობა. გუშინ ეს რო თქვი ხალხმა ტაში დაუკრა. იქ ვინც იყო ხალხი? ეს ყველაზე კარგი ვარიანტია. ლარს დადებს ვიღაც 21 დადებს 50-ს, ზოგი 100 ლარს და ზოგი 10000 ლარს. გამოვისყიდოთ და ეს იყოს ნიმუში კულტურული მემკვიდრეობისა და ჩვენი საზოგადოების მოპყრობის და მაშინ ვიქნებით ერთმანეთთან წელგამართულები და მართლები და მაშინ შევხედავთ ერთმანეთს რომ გადავარჩინეთ მთელმა ქართულმა საზოგადოებამ კულტურული მემკვიდრეობის შესანიშნავი ნიმუში. ვინმე შეხედოს როგორი შენობა? ფოტოებს გაჩვენებთ, რომ ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის პირველი ნაწილიდან არის ფოტოები, ნუ როცა ფოტოგრაფია თბილისში. ბანიანი შენობა იყო ეს. ნუ ულამაზე შენობა ძალიან მნიშვნელოვანი. ლერმონტოვი ცხოვრობდა. ვისაც უნდა გული გაუსკდეს, მაგრამ ცხოვრობდა და მე მიმაჩნია რომ ძალიან მაგარი ტიპი იყო ეს. ერთი ფრაზა თქვა და გადავაყოლეთ იმ კაცს ეს ფრაზა, მაგრამ ხატავდა და იმას რა ქვია, ლექსებს და პოემებს წავდა თბილისში და ძალიან მეამაყება რომ კაი ტიპი ვერ იყო სამწუხაროდ მაინც და მაინც. ხო, რომ მაღაზე ვიდაო. მაგრამ აი ეს არის ორი გზა. ან თქვა რა ღირს და გამოვისყიდოთ ყველა მეთოდი. ეს ორი ვარიანტია. თორე ისე რომ ისევ შევიდნენ და ურუები იქნიონ, ძალიან კარგად ნახეს რომ ჩვენ უფრო გიჟები ვართ ვიდრე ისინი და გუშინ ისეთი დაუცაცხანეთ რომ იქ არ შეუშვებთ უბრალოდ. სამართალი ჩვენ ხარეზეა? ნუ ეხლა სასამართლოს იმედი არ მაქვს, მაგრამ ნუ ისინი ის მიხვდება ხელის გულზე. მეორე
მეორე ხერხი ძალიან კარგია. ეს ორი არჩევანი აქვთ, ან ერთი, ან მეორე. ხორვეულები წაგართმევთ, თქო რა, ან წესიერად და ცივილიზებულად მოიქცნენ, რასაც ერთი წელია ვეხვეწებით. განახებთ ყველა ჩანაწერს, განახებთ ყველა სტატიას, ყველა ჩანაწერის ვიდეო თუ აუდიო ჩანაწერს, რომ ვეხვეწებით, რომ საჯარო იყოს ეს პროცესი და ერთად გაუფრთხილდეთ ამ შენობებს. მეც კი არაფერს არ ვეხვეწებოდით. და არა მანდა მაინც ურუებზე იყურებიანთ. ეხლა უროს ქნევა სხვამაც იცის თუ ესია, ხო? არ მინდა ეხლა ვიღაცებს ვემუქრო. მაგრამ ან გაყიდონ ან წესიერად გააკეთონ რესტავრაცია და ჩვენ ვიქნებით ჩართულები და ჩვენი დაინტერესებული საზოგადოების მეთვალყურეობის ქვეშ გააკეთონ ეს ყველაფერი. ეხლა ურუებს კიდე აღარ მოვაქნევინებთ. მესამე გზა ეს არის და იმ მესამე გზაზე კიდე აგერ წინ გადავეღობებით და დიდი მადლობა ალექსანდრე, ალექსანდრე ელისაშვილი თბილისის სამხრეთ ზუსტაბაში იყო ჩვენი სტუმარი. მე მაინც როგორც საზოგადოებრივი აქტივობის მოყვარული კაცი მეორე გზა მომეწონა ძალიან და მზადვარ რომ მონაწილეობა მივიღო თქვენთან ერთად ამ პროექტის გადარჩენაში. არ ვიცი ახლა კიდე მაკაზის ჩემი პროდიუსერისაც ხელს წერდა გადაცემის მსვლელობისას ისეც მზად არის. არა ვიცი რა ბევრი ხალხი. მე მგონი უკეთესად გამოვა ეგ საქმე. დიდი მადლობა ალექსანდრე ელისაშვილი. მადრიდის შემდეგ რუბრიკაში ჟურნალისტებზე ძალადობის მორიგ შემთხვევას განვიხილავთ. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თბილისშვილი გუშინ თიანეთის პოლიციის თანამშრომლებმა დააკავეს. თბილისშვილის განცხადებით პოლიციელებმა მას წიხლების ცემეს და ვიდეო კამერით გადაღებული მასალა წაუშალეს. მოგვიანებით კი როდესაც მას სამედიცინო დახმარება დასჭირდა, შენობა ძალით დაატოვებინეს. გელამ თბილისშვილი მატრისაში ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. რეგიონალურ ჟურნალისტებზე პოლიციის მხრიდან ძალადობა გრძელდება. ამჯერად სამართალდამცველების მსხვერპლი კახეთისა და მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრების დირექტორი გელა თბილისშვილი გახდა, რომელიც 20 მაისს თიანეთის პოლიციამ ყოველგვარი მიზეზის გარეშე დააკავა და ფიზიკურად გაუსწორდა. მატრისის შემდეგ რუბრიკაში გელამ თბილისშვილი თავისით მოგვიყვება ისტორიას. აღმშვიდობისა გელა, პირველ რიგში როგორ ხარ? მოგესალმებით, დღეს უკეთესად. სერიოზული დაზიანება მიიღეთ? თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ფიზიკურად ამდენჯერმე მომხვდა როგორც მუცლის არეში, ასევე თავში, ნუ გუშინ მთელ დღეს განმავლობაში მქონდა გარკვეული ტკივილები, მაგრამ ექიმების დახმარებით ამჯერად უკეთესად ვარ. რა მოხდა? მე წავიკითხე თქვენი ისტორია, თქვენივე დაწერილი, მაგრამ აღურებლისთვის რო იყოს უფრო გასაგები. კონკრეტულად რა დააშავეთ ასეთი? ხო, მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ დამშავებია და ის დეტალები, რაც აღწერე და კიდე ერთხელ მომიწევს, ახლა აღწერო, პრაქტიკულად არანაირი ჩემი მხრიდან არანაირი დანაშაულის ნიშნებზე არ მიუთითებს. პირიქით, ესე იგი, გააქვთ ალბათ ინფორმაცია, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებზე მასობრივი ზეწოლა მიდის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. აი ამაზე შემდეგ ნა რუბრიკაში ვისაუბრებ. ხო, მომდენო სტუმარი იტყვის ალბათ. მათ შორის გამონაკლისი არც მცხეთა-მთიანეთის რეგიონია, უბრალოდ ეს არის რეგიონი, სადაც პრაქტიკულად არ ფუნქციონირებს მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის გარდა სხვა მედია საშუალება და არასამთავრობო სექტორიც არის ძალიან წირად და სუსტ დაბალ დონეზე, ანუ ძალიან სამკაულებრივ პრაქტიკულად არ არსებობს, ხო? ერთადერთი ვისაც ინფორმაცია გამოაქვს ამ რეგიონიდან ჟურნალისტური კუთხით, ეს არის მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი და შესაბამისად ეს აგრესიაც ამიტომ მოდის ჩვენი მიმართულებით. 15 მაისს თიანეთში იყვნენ ჩასული ქართული ოცნების ლიდერები, მათ ჰქონდათ მოსახლეობასთან შეხვედრა. იმავე საღამოს შეხვედრის მონაწილეებს, არაერთ მონაწილეს, არამედ რამდენიმე მონაწილეს სახლში ეწვივნენ შეხვედრის დასრულების შემდეგ სოციალური მომსახურების აგენტო, სოციალური აგენტები და შეუწყვიტეს საარსებო შემწეობა. რა მოტივით? ნუ მოტივი ხა, როგორც წესი არ ხსნიან ხოლმე, რატო უწყვეტენ დახმარებას, პირდაპირ ავსებენ ფორმას და დახმარება წდება. ნუ ეს არის სერიოზული პრობლემა იმ ადამიანებისთვის. მე მაგალითად გადავიღე ერთ-ერთ 13-სულიანი ოჯახი, რომელიც ერთ-ერთი ერთადერთი და არსებობისთვის ერთადერთი საშუალება იყო ეს სოციალური დახმარება 200 რაღაცა, ან ძალიან მწირი 200 ლარი და ცოტა მეტი 13-სულიან ოჯახზე. მაგრამ ესეც წაართვეს. მიუხედავად იმისა, რომ არ ქონდათ არანაირი მიზეზი, იმიტომ რომ 3 თვის წინ იყო გადამოწმებული ეს ოჯახი და ასე მალე არ უწოდა გადამოწმება, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ეს ადამიანი ესწრებოდა ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრას. გარდა ამისა, როცა ეს ფაქტი გადავიღეს, ამ ოჯახის უფროსმა მეულუდ შუშანაშვილმა მომიყვა ყველაფერი ვიდეოზე, აუბეჭდე. მე აღმოჩნდა, რომ მის შვილი ყავდა დაკითხვაზე იმ წუთებში პოლიციაში და ეს კაც გამენდო მე, რომ მეც ახლა პოლიციიდან გამოვედი და ბოლო 4 დღე, ანუ იმ ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრის შემდეგ, მამაშვილს ატარებდნენ პოლიციის შენობაში დილიდან საღამომდე, მიმდინარეობდა დაკითხვა და შეუძლებელია უბრალოდ გაუგებარი 4 დღის განმავლობაში ადამიანებს კითხავდნენ განუწყვეტლივ იმასთან დაკავშირებით, რომ რასაც ედავებოდნენ, რომ თებერვლის თვეში დაბაში მცხოვრებმა ადამიანებმა ტყეში მოჭრა შეშა იმისათვის, რომ ოჯახის წევრები გაეთბო და
სამი თვის შემდეგ გაახსენდათ, რომ ეს შეშატულმე უკანონო მოჭრა და 4 დღის განმავლობაში დაყავდათ ადამიანები დაკითხვაზე. თუ არა ფსიქოლოგიური ზეწოლა, ეს ახლა სხვა არაფრის გამოვლინება არ არის. ამ ეს ყველაფერი რომ ამ კაც ეს გადავიღეთ და ჩავიწერეთ, მე გადავწყვიტე და გადამეღო პოლიციის შენობა, სადაც მიმდინარეობდა იმ წუთებში მისი შვილის დაკითხვა. ანუ სიუჟეტისთვის საჭირო იყო. კი, სიუჟეტისთვის საჭირო იყო, ცხადი. არც მიფიქრია რომ კომენტარს გააკეთებდნენ ისინი, იცი თქვენ რომ როგორ წეს შეგესაკუთრე სამისოს პრესამსახური, იშვიათ შემთხვევაში 1000 ერთხელ რაღაც ბედნიერი გამონაკლისი ხოლმე, როცა რამეს იტყვიან. ისიც ყვილს, მაგრამ მაიწვამობენ რაღაცას იშვიათ შემთხვევაში. და პოლიციის შენობაში შესვლა არც მიცდია, არც პოლიციის სამართლებრივ შენობასთან გამჩერებია მანქანა. მაგ გაუჩერდა ახლობით 70 მეტრის მოშორებით, იმიტომ რომ წრიული მოძრაობა და წრიული მოძრაობა ისიც არის ეკლესიის შენ მოქმედი ეკლესია და ეკლესიის წინ გაუჩერდი და იქიდან ვიღებდი პოლიციის შენობას, რა დროსაც შემამჩნია და მინახა პოლიციის სამართლებრივ შენობის კიბეებზე მდგარმა სამკვლელო ფორმაში ჩაცმულმა პირმა და იქნებოდა ხელს რომ და მანიშნებდა რომ ისულიყავი მასთან. ბუნებრივია მე ამაზე რეაქცია არ მქონდა. აი მანდ უნდა გაქცეულიყავით უკვე გელა. უნდა მიმხვდარიყავით რაც მოხდებოდა. მაგდენი გამოსtildeება კახეთის საინფორმაციო ცენტრი. აა გასაგებია, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ არ ველოდი ეგეთი ველურები თუ იქნებოდნენ. ამას სხვა ახსნა არ აქვს უბრალოდ რომ მე როგორც განვითარდა მოვლენები რომ გამოვარდნენ ეს იყო ეს არის ველურების აქციელი. ამას არც პოლიციასთან სამართალდამცავ არაფერთან საერთო არ აქვს. ანუ ადამიანი მოვიდა, არის სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირი და მეუბნება რომ მივცე საბუთები და ვეკითხები რომ პოლიციის შესახებ კანონის თანახმად შენ ხარ ვალდებული მითხრა ვინ ხარ და მე მზადო არ მოგაწოდა ყველა დოკუმენტი. ადამიანი არ ამბობს და მომეცი დოკუმენტი და მეჯაჟგურება რომ კამერა წამართოს და ეს კამერა ამ დროს იყო ჩართული და მე ვიღებდი ყველაფერს. ამავე დროს საუბრობდა ის ტელეფონზე ვინმე გიორგევიჩთან, როგორც აღმოჩნდა, მე ეს გიორგევიჩი არის თიანეთის პოლიციის უფროსი. ნამდვილად იღებდა ინსტრუქციებს. ნამდვილად გიორგევიჩი დადასტურებულია, რომ კი, დადასტურებულია და იღებდა ინსტრუქციებს, როგორ მოქცეულიყო და ეუბნებოდა, რომ ესო გადაღებას არ წყვეცო და ეხავ მე ამას კამერას რო ვართ, მე ვისე ვიღებსო? და მე ნუ რომ ხედავდი რომ სიტუაცია დაიძაბა, მიუხედავად იმისა რომ არ ვიყავი ვალდებული სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირისთვის, წარმედგინა რამე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მაინც ამოვიღე პირადობის მოწმობა და მივეც. პირადობის მოწმობას არ და ანუ კიდე სხვა დოკუმენტები მომთხოვა, მარტის მოწმობა, მანქანის ტექნიკური პასპორტი და ამავდროულად მანამდე პრესკარტა ვაჩვენე და აუხსენი რამდენჯერმე რომ ვიყავი ჟურნალისტი მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრიდან და აბსოლუტური უფლება მქონდა არიყო აგრძალული პოლიციის შენობის გადაღება, რასაც მე შეგასაგებთ სამჯოს მე გავრცელებულ განცხადებაში რაზედაც უტიაშვილიც აპელირებს. მაგრამ მე დაუძახა პოლიციელებს, აი იმ პერიოდში უკვე მიიღო დავალება თავის ხელმძღვანელისგან, რომ კამერა წაერთმიათ და წავეთრიე ამ სიტყვების პირდაპირ მიშოვებით, იმიტომ რომ ისმოდა ეს მაღალ საუბარი ტელეფონიდან, ნუ სამ ადამიანმა პირდაპირ, ანუ აი გამათრიეს, რასაც ქვია. მანქანაში ჩამჯდარი უკვე ვემზადებოდი, რომ წავიდე როგორმე ეს კადრები გადავარჩინო, გადმომათრიეს მანქანიდან და შემათრიეს პოლიციის შენობაში ფიზიკური ძალის გამოყენებით. აუ ამას ჩემს გვერდზე მანქანაში იჯდა ქართული ოცნების თიანეთის შტაბის ოფის მენეჯერი კაპიტან რუსთან სისაური, რომელიც ყველაფერი დაინახა და არის მოწმე, ჯერჯერობით ცოცხალია და იმედი მაქვს ყველაფერი დაემკვიდრება, რომელიც ამ ყველაფერს ადასტურებს. ჯერჯერობით ცოცხალია, ძალიან სწუდა ჯერს აქეთ რაღაც თემაში. მასეც არის რაღაცა ზეწოლები ახლა ამ წუთში, რომ ამას გიზავთ, იმას გიზავთ და იმედია ვერებს დაუშავებენ, იმიტომ რომ მან უკვე მისცა ჩვენება სახალხო დამცველის აპარატის და კიდე სხვა უფლებადაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლებს. მოკლედ პოლიციის შენობაში შესვლამდე წამართვეს კამერა კიბეებზე, როცა ამათრიეს. ვიდრე კარებში შევიდოდი, ანუ კარებში შესვლის მომენტში, როგორც ჩანს, იციან შენობაში პოლიციის შენობის შესასვლელში დამონტაჟებული კამერა რა პერიმეტრს იღებს და ეტყობა ამ კამერას რო არ გადაიღო, ერთ სამჯერ მუხლი ამომარტყა მუცლის არეში და თავში რა ჩამარტყა, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, შესაძლებელია ჩემი ვიდეო კამერა დამარტყა თავში, იმიტომ რომ მე როგორც აღმოჩნდა, ანუ დაჟიჟილობა ზუსტად იმ ადგილზე მოქვს, სადაც ეს რაღაცაგანი ჩამარტყეს. თიანეთის პოლიციის შენობაში როცა შემიყვანეს, მე ვკითხულობდი რატომ, რის საფუძველზე დამაკავეს, ეს უკვე იყო დაკავება, მეტი არაფერი. არნაირი მონაცემების დადგენა, მონ რა ქონდა? ა რო აპელირებს შინაგანსაკუთრე სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსი ბატონ უტეშვილი, რომ ვინაობის დასადგენად შევიყვანეთო. გარეთვე მივეცი ყველა დოკუმენტი და ჩემი წათრევა პოლიციაში
არაფეშუაში საჭირო საერთოდ არ იყო. უშოთა უტიაშო მაგ კიდევ ერთი საინტერესო განცხადება გააკეთა. მან თქვა რომ გენერალ თიულიშვილი ზის თიანეთის პოლიციის მისაღებში და სოციალური თავით იქიდან არ გამოდის. მაგასაც გეტყვით და შეუვარდით თქვენ და არ გამოდიოდით. არა იქნება ეგ. ესეთი მაგარია რომ პოლიციის შენობაში. არა იქნება ეგრე იყო ნამდვილად. მე ხომ არის არ ვიცი. მაშინ რა პოლიციელები არიან თუ ყველა ესე გარეპირი შეიჭრება. ნუ ახლა ზალადობა სხვა არ იხმარდა. არ გამოდის მოხალაკი შენობიდან. არ გამოდის ახლა არ ვიცი. უტიაშო მაიცი ზალადობა. აბსოლუტური სიბეცია. მეტი არაფერი რა. ზუსტად ვიცი მე რომ უტიაშვილის მიერ განხორციელებული სატელეფონო ზარის შემდეგ გამომაგდეს გარეთ. კონკრეტულად არ გამოდიოდი და იმიტომ არ გამოდიოდი, იმიტომ რომ როცა შემიყვანეს დამსვეს კამზე აქეთიკიდან დამისხდნენ პოლიციელები და ფეხსი არადგეო მეუბნებოდნენ და როცა უთხე რომ წყალი მომიტანეთ მეთქი წყალს არ მოგცემთო. მე რომ უთხარი ტუალეტი მინდა მეთქი ვერცი გაგიშვებთო. ბოლოს როგორც იქნა გამიშვეს და კარებში ორი კაცი ჩამიყენეს შიგნით არ ჩაკეტოს კარებიო. დაკავებიდან ერთ საათს განმავლობაში ვიყავი პოლიციის შენობაში. ერთ საათს განმავლობაში ტელეფონი 10 წუთის შემდეგ დაკავებიდან 10 წუთის შემდეგ განუწყვეტლივ წკრიალებდა ტელეფონი. როგორც ჩანს ატყდა ამბავი და რეკავდნენ ადამიანები. როგორც კი ვიგებდი რომ ტელეფონზე საუბარს იწყებდნენ, განწირული ხმით ყვიროდი რომ ადვოკატი მომიყვანეთ მეთქი რომ მეთქი იქნება ვინმე გაიგოს, იმიტომ რომ ტელეფონი წამართვეს. ვიდრე წამართმევდნენ მოახერხეთ ჩემს რამდენიმე მეგობართან, ორ მეგობართან დარეკვა ჟურნალისტთან რომ დამაკავეს და დამეხმარეთ მეთქი რა. ადვოკატთან დაკავშირების უფლება არ მომწეს, რისი უფლებაც მათ არ ქონდათ. და არც თვითონ არ მოიყვანეს, არაფერი, არაფერი, ყველანაირი უფლება დამირღვიეს. და ბოლოს როგორ მოხდა უკვე 1:35 წუთის შემდეგ, ანუ სკამიდან განძრევის უფლებას არ მაძლევდნენ. კამერა წამართვეს, კამერაში ამ კადრების წაშლა თვითონ არიცოდა ამ ვინმე მამუკა შალამბერიძემ, რომელიც ხელმძღვანელობდა ჩემი დაკავების პროცესს. ეს მამუკა შალამბერიძე. ეს არის პოლიციის უპროცეს მოადგილე, ადამიანი, რომელსაც წავს ჩემი ინფორმაციით, როგორც მომეწოდეს თიანელემა, არაერთი ადამიანი ნაწამები თიანეთში და მე გეტყვით უფრო მეცაც, როდესაც სავადმყოფოში მოხვდი, ექიმებმაც კი მითხრეს, რომ შენ პირველი კი არა ხარ ამის მიერ ნაცემი რომ მოგიყვანეს. ლამის ყოველდღე გვაქვს ეგეთი შემთხვევა. ანუ ან ცნობილი უფლება დამრღვევია ეს მოადგილე, მაგრამ ვიდრე წამიყვანდნენ, გეტყვით რაც მოხდა. ანუ მე გავხდი ავად რა და ეს საშინელი ისტერია მქონდა. უბრალოდ ვიყავ ძალიან შეურაცხყოფილი და აფექტურ მდგომარეობაში ვიღარ ვაკონტროლებდი საკუთარ უბრალოდ მარტო იმას ყვიროდი რომ მოეყვანათ ადვოკატი და ამათ რომ შეხნახეს რომ მე ვიყავი ავად გამოიძახეს ან თვითონ პოლიციელებმა გამოიძახეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება. თუმცა სასწრაფო სამედიცინო დახმარება რომ მოვიდა ვიდრე მანქანიდან რომ გადმოვიდნენ ექიმები, ვიდრე ისინი შენობაში შემოვიდოდნენ, გამოვარდა ეს მამუკა შალამბერიძე პოლიციის უპროცესის მოადგილე, ვინც ვისი მითითებითაც დამაკავეს და თვითონაც მონაწილეობდა ამ ფიზიკურ ძალადობაში, დამავლო ხელი, მანამდე სკამიდან ადგომის უფლებას არ მაძლევდნენ. ისე რომ ჩემთვის არავის ან რომ ამბობენ რომ ის ვერ არ გადიოდა გარედო. არავის არ უთქვამს რომ გავსულიყავი აქეთ პოლიციელი მეჯდა, აქეთ პოლიციელი წინ პოლიციელი და სკამიდან არადგეო მეუბნებოდნენ. არა, ნუ ეხა ის ხო და დამავლო ხელი და გამომაგდო. ხუმრობა ეხა შენობაში. არა, ხუმრობა არ არის, ეგ არის დებილობა. შენობაში მინიმუმი, სერიოზული პრობლემაა შენაგესაკუთრებით ადამიანურ რესურსებში, ინტელექტი არაფერს აღარ ამბობ. განცხადება ისე მაინც უნდა ეგ მაინც რო ეთქვა, რომ ფიზიკური დაზიანებები მიიყენაო, არახალია ეხა ძველი ამბავი, მაგრამ ესე თქოს რომ შეიჭრაო და მე აღარ გამოდიოდაო, რაღაცა ძალიან დიდი უვიცობაა რა. გელა, რა მინდა გითხოთ? ეს ერთი კონკრეტული ამბავია, თუმცა ეს არ არის პირველი. იმედია უკანასკნელი იქნება, მაგრამ პირველი არა. აი, ეჭვმეპარება რომ უკანასკნელი იყოს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში, ბოლო ერთ თვითის განმავლობაში. რა რატომ ხდება ეს? აი, თუ შეიძლება ესეთი შეფასებითი კითხვა რო გავკეთო, როგორ ფიქრობთ, რატომ გახშირდა ესეთი რაღაცები? ეხლა ამ შემთხვევაში, ეს თქვენი შემთხვევა არ გავს თქვა წინა პრეცედენტებს, იმიტომ რომ იქ როგორც წესი ეს ვითარდებოდა პრეზიდენტის მარშრუტის გასწვრივ, ხო? ნუ პრეზიდენტთან მიახლოებას უშლიდნენ ხალხს. ხო, თქვენ ხა ძალიან შვიდ რაღაცას იღებ. პოლიციის შენობა, მით უმეტეს თუ გამჭირვალეა იმისთვის არის რომ ხალხმა დაინახოს შიგნით რა ხდება და ხა. ამოხდე კამერის გადაღებას. აა, მე ვფიქრობ ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. პირველი რომ ეს პოლიციის ის პრეზიდენტის ვიზიტებიც არ მთავრდება არასოდეს უხმაუროდ რეგიონებში, იმიტომ რომ ნაციონალური მაუწყებლებისგან განსხვავებით, რომლებსაც აკონტროლებენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის თანამშრომლები, იმათ ისინი პირდაპირ უთითებენ რა კადრი გადაიღოან, მე რა გაუშვან, რაც ჩვენთან არ გამოსდით, არ ვემორჩილებით ამ მსგავს მითითებებს, არც მე და არც სხვა რეგიონული საინფორმაციო საშუალებების თანამშრომლები. ეს არის პრობლემა, რომ პრეზიდენტი მე არასოდეს არ ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილთან ერთად არსებული. ისეთი არის გარდა იმისა, რასაც ორი მოძრავი კამერა აშუქებს რუსთავი ორის ლაივში, იმას იკითხება ძალიან ბევრი საინტერესო რა. რასაც სხვები არაშუქებენ და ვიღებ ჩვენ. მაგალითად ის რომ თქვენ ხედავთ რომ ათასობით ადამიანია ხოლმე მისული და ტაშს უკრავს.
ვინიცით იქ ვინ არიან, ისე იცით ხო, რომ ეს ერთხელ საბავშვო ბაღის თანამშრომლები, პედაგოგები, თითოეულ ასეთ შეხვედრაზე რეგიონული საინფორმაციო საშუალებების, რეგიონული საინფორმაციო ცენტრების ჟურნალისტები მუშაობენ, რომ 100-დან 10 ადამიანი მაინც გაშიფრონ და ამით აჩვენონ სახე, ვინ მიყავთ, როგორ იშლება პრეზიდენტის ვიზიტის დროს რეგიონებში საჯარო სკოლებში სასწავლო პროცესი, ვინც არ მიდის, როგორ ათავისუფლებენ მერე სამსახურებიდან და როგორ იხარჯება ბიუჯეტიდან არამიზნობრივად თანხები, იმიტომ რომ პრეზიდენტს შორისოფლებიდან ჩამოყვანილი ხალხი დაახ რომ სინამდვილეში როცა ადამიანებს უჭირთ ელემენტარო პურის ფული არა აქვთ, ამას ვერ აძლევენ რომ ბიუჯეტში ფული არა აქვთ, ძალიან სერიოზული და ბევრი პრობლემებია. მე მეცაც გეტყვით, ერთ-ერთი ასეთი შემთხვევის დროს ეს ფაქტი არ გახმაურდა სამწუხარო ძალიან, დააკავეს ჩვენი ჟურნალისტი კახეთში გრემში, როცა იყო ბატონი სააკაშვილი ჩაბრძანებული, 40 წუთის განმავლობაში მისი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს ჟურნალისტი ყავდათ მანქანაში დაკეტილი და არ უშვებდნენ გარეთ და ადანაშაულებდნენ იმაში, რომ გადაღებული ჰქონდა პრეზიდენტის ესკორტი, რაც არ შეესაბამებოდა სიმართლეს და რომ გადაიღო საჯარო სივრცეში პრეზიდენტის ესკორტის გადაღება არ იკრძალება. ხო, ყავს მას ესკორტი, დადის ამ ესკორტი და ჩვეულებრივი მონქალაქეები მე თქვენ ქუჩაში ის იყო საჯარო სივრცე 1000 ადამიანის ესკორტი. ამაში არაფერი დასამალი არ იყო. ეხლა რაც შეეხება ბოლო პერიოდში ისტერიულად ამ ჟურნალისტებზე ზეწოლის ფაქტებს საკუთრებით რეგიონებში. ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. კიდევ ერთხელ გეუბნებით, კოალიცია ქართული ოცნების ასპარეზზე გამოჩენის შემდეგ რეგიონებში პოლიტიკური ცხოვრება გაცოცხლდა. სერიოზულად, ანუ დაძაბული ვითარება, ეს გათავისუფლება, საკადრო ცვლილებები და ასე შემდეგ. დღე არ გავა, რომ არ გავიგოთ რომელიმე ოპოზიციური ძირითადად ქართული ოცნების მხარდამჭერებზე ზეწოლის სერიოზული ფაქტები. ეს იქნება დაშინება, ცემა, დაკავება, დაპატიმრება, დახმარების მოხსნა, სამსახურიდან გათავისუფლება და ასე შემდეგ. ჩვენ ვცდილობთ ყველა ასეთი ფაქტი გავაშუქოთ. რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, კიდევ უფრო მეტი იქნება ასეთი ფაქტები ჩვენი ვარაუდით. დეტალებზე ალბათ უკვე მინოსტები საუბრობენ. და სწორედ ამიტომაც ცდილობენ, რომ მოგვაშტონ რაღაცნაირად შეგვავიწროვონ, რომ რეგიონიდან ინფორმაცია აღარ გამოვიდეს, იმდენი რამდენიც ახლა გამოდის. გელა, თქვენ შეთხოვას დაუბრუნდეთ. მე ვიცი, რომ დღეს თქვენ შეხვდით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. განცხადება გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, განცხადება გააკეთა სახალხო დამცველმა. თქვენ მიმართეთ პროკურატურას. როგორ გონიათ, რითი შეიძლება დასრულდეს ეს ამბავი? მე მივმართე საქართველოს მთავარ პროკურორს შოთა უტეშვილის განცხადების იდიოტური განცხადების შემდეგ, შეიძლება გასაკეთოს სამინისტროს იდიოტური განცხადების შემდეგ, რომელსაც არანაირი საერთო სიმართლესთან არ აქვს და თუ ქონდა მაშინ კეთილი ენებად და არ წაეშალათ ის კადრები, რაც მე მქონდა გადაღებული, მტკიცებულებები გაანადგურეს და ეხლა აფრქვევენ ტყუილებს, როგორც საწყობთ და რაც საწყობთ, მაგრამ ის აბსოლუტურად არალოგიკურია. მე მიმართე საქართველოს მთავარ პროკურორს, ანუ შევეცდები, რომ არსებული სამართლებრივი მექანიზმების ფარგლებში ყველაფერი გავაკეთო საიმისოდ, რომ როგორმე მივაღწიო რამე შედეგს, მინიმუმ იმ ადამიანის გათავისუფლებას, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს დაუსჯელობის სინდრომი გრძელდებოდეს მუდმივად. დღეს სახალხო დამცველმა თავის განცხადებაში სწორად მიუთითა და საბედნიეროდ, როგორც იქნა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქმე არის უკვე ჟურნალისტების ფიზიკურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. რა, ის ადამიანი იმუქრება, რომ თუ კიდე ჩავალ თიანეთში, შუბლში იარაღს დაგვაჭედებს და მე არ მაქვს გარანტია, რომ იმას შეიძლება ეს არ გააკეთოს. იმიტომ რომ ის იმდენად აგრესიული იყო და რაღაც განსაკუთრებულად გამოირჩეოდა მთელი თავისი არასწორი და სიველურით, რომ არ არის გამურიცხვი, რომ ვიღაცას რაღაცა ესროლოს. ამიტომაც მართლა არის ფიზიკურ უსაფრთხოებაზე საქმე. მეორე არის ის, რომ ამ დიპლომატიურ კორპუსთან დაკავშირებით, მესამე არის, რომ ჩვენ უკვე მუშაობთ საერთაშორისო იურისტებთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ გასული წლების განმავლობაში ჩემს მიმართ იყო განზრახ მკვლელობის მცდელობა, რაზედაც აღძრულია საქმე და დღემდე არ არის გამოძიებული. სწორედ ახლა აი ამ 3-4 ფაქტის ფაქტზე მუშაობენ ევროსასამართლოში გამოცდილების მქონე იურისტები და ვაპირებთ, რომ სტრასბურგის სასამართლოში გავაგზავნოთ საჭირო. დიდი მადლობა, გელა, მე წარმატებას გისურვებ და გისურვებ გაირკვეს მართლაც სიმართლე, დადგინდეს რა ხდება არა მარტო თიანეთში, არამედ სხვა რეგიონებში. თუმცა ნუ ის რასაც ეს რაღაცეებს რომ იყვებიან ხოლმე, ცოტა თავს უხერხულად გწნობ იქიდან გამომდინარე, ეს სტუდიაში ვზივარ თბილად, თქვენ კიდე ესეც დადიხართ იქით-აქეთ და შარიან ისტორიებში ერხვებით. გამთვლიშვილის ისტორია, როგორც ციცით, პირველი არ არის. დღეს სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის პირველი შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიშის მიხედვით, მხოლოდ გასულ აპრილში აღრიცხულია ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელის შეშლის 3 შემთხვევა. წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის დეტალებით რეკლამის შემდეგ სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ დღეს წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის პირველი შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა.
Angarishi პირველი აპრილიდან 4 მაისამდე პერიოდს მოიცავს და მასში ქვეყანაში პოლიტიკური ნიშნით ზეწოლი, ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელის შეშლის, ადმინისტრაციული რესურსების არამიზნობრივად გამოყენების შემთხვევებს და პოლიტიკური პარტიების მიერ განხორციელებული საჯარო შეხვედრებისა და მოქალაქეთათვის პარტიების მიერ მიცემულ დაპირებების თაობაზე ინფორმაცია შეიცავს. Матриცაში დეტალური ინფორმაციით სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია. Ну, აუფიციალური კამპანიის დაწყებამდე და ჩვენ ფიქრობთ რომ იმისათვის რომ შევაფასოთ არჩევნების ლეგიტიმურობა იმისათვის რომ დავინახოთ საერთო სურათი პროცესი ქვეყანაში გაცილებით უფრო ადრეა საჭირო ფართო მასშტაბიანი მონიტორინგის დაწყება. მე გავეცანი თქვენს ანგარიშს აი ახაც მიდევს საკმაოდ ბევრ საკითხზე მუშაობთ. ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია რამდენად ერევა აი ესეთი მოცულობის მასალას. ჩვენი პროფილი ეს არის არჩევნების დაკვირვება, მაგრამ საქმე იმაში რომ თავად არჩევნები არის ნამდვილად მრავალ პროფილიანი, ანუ არჩევნები არ გულისხმობს მხოლოდ არჩევნების დღეს ან პარტიების წინას არჩევნო შეხვედრებს. ანუ ეს არის არჩევნები ერევა ძალიან ბევრ საკითხში და შესაძლებელია პოლიტიკური ნიშნის დევნის თუ ზეწოლის შემთხვევებს ჰქონდეს სხვადასხვა ჩვენი საზოგადოების ცხოვრების სხვადასხვა სფეროში. იგივე თქვა ჩვენი მონიტორინგის ქვეშ ექცევა მედიის საქმიანობა, იგივე რამდენად თავისუფალი არის გარემო პოლიტიკური ზეგავლენისაგან საჯარო დაწესებულებებში ხდება თუ არა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, აქვს თუ არა ადგილი მოსყიდვას და ასე შემდეგ. ამიტომ ნამდვილად ბევრი მიმართულებით გვიწევს ჩვენ. მოდი გავყვეთ ეს თანმიმდევრობით, ესე ვთქვათ. აი პირველი თავი, ну თუ არ ჩავთვლით რაღაც ეს პრეამბულურ ნაწილს არის სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა. რა ხდება ამ თვალსაზრისით საქართველოს? კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ ამ თავს უწოდეთ სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის ფაქტები, იმიტომ რომ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ამ ანგარიში შესულია მხოლოდ და მხოლოდ ის ფაქტები, რაზეც ერთ-ერთმა მხარემ მაინც, მოწმემ მხარემ თუ რომელიმე სხვა პირმა, ანუ განცხადების ავტორმა განაცხადა, რომ მას აქვს სურვილი ამ ფაქტის თაობაზე საჯაროდ ისაუბროს. აი გელა ისაუბრო, მაგრამ გელა შემთხვევა შევა ახლა. გელა შემთხვევაში შევა, მაგრამ ხო თქვენ ახსენეთ, რომ სამი ფაქტი ти შევიდა ჩვენს ანგარიში. არა, მოდი, მოდი გელას დავნებოთ. სამსახურიდან გადავდით. იმ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გელას ფაქტი შევა, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალისტების საქმიანობის ხელის შეშლის ფაქტებს ვამონიტორინგებთ არჩევნების ჭრილში. ანუ თუ გელა აკეთებდა სიუჟეტს საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობაზე, ან პოლიტიკური პარტიების მიმართ აი ეს ამ შემთხვევაში რამდენიც მე მივხვდი ზეწოლაზე აკეთებდა. კი ბატონო, მაშინ ამ შემთხვევაში აუცილებლად შევა გელას ფაქტი, ჩვენ შევისწავლეთ ჩვენი წარმომადგენელი ადგილზე შე და გელას და გაეცნო ადგილზე ვითარებას და ეს ფაქტი უკვე შევა მაისის ანგარიში. ჩვენ 73-ვე, ანუ საქართველოს 73 საარჩევნო ოლქია, 73-ვე საარჩევნო ოლქში ყავს კვალიფიციური და გამოცდილი დამკვირვებლები და ვფარავთ მთელ საქართველოს. პერიოდულად ვიღებთ ინფორმაციებს ყოველკვირეულად და საჭიროების შემთხვევაში ყოველდღიურად. ამ ინფორმაციას ვაზუსტებთ მაქსიმალურად ყველა მხარესთან, ორივე მხარესთან ვცდილობთ რომ მივიღოთ შეფასებები და კომენტარები და მას შემდეგ რაც დავწმუნდებით რომ ხარეები ერთი მაინც თანახმა ფაქტების გასაჯაროებაზე შემდეგ უკვე ეს ფაქტი ხდება ანგარიში. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო რომ ჩვენს ანგარიშიც არის საუბარი რომ მრავალი ფაქტი აქ მოყვანილი თავისი არსით შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ფაქტები იმისათვის რომ თუ კი ამ ფაქტებს ჩვენ დავარქვევდით უდაოდ პოლიტიკური ნიშნის ზეწოლის ფაქტებს, მაშინ ეს არის უკვე სისხლის სამართლის დანაშაული და ჩვენ აღშეგვიძლია. აი რამდენი არის, თქვათ, პოლიტიკური ნიშნის ზეწოლის შესაძლებელი ზეწოლის, მოდი ესე ვთქვათ,
ფაქტი, რომელიც ნუ დადასტურებულია, რომელიც ანგარიში მოხდა. ამ შემთხვევაში 10 ფაქტი შევიდა და მინდა აღვნიშნო, რომ იყო გაცილებით მეტი ფაქტი შემოსული ჩვენთან, მაგრამ ძალიან ბევრმა ადამიანმა განაცხადა, ანუ ჩვენთან, ჩვენ დამკვირვებლებთან საუბრის დროს განაცხადეს, რომ ქონდა ზეწოლას ადგილი, მაგრამ განაცხადეს უარი, რომ ამაზე საჯაროდ ესაუბრათ, ან საჯაროდ მათი სახელები და გვარები დაგვესახელებინა. ამიტომ ჩვენ ძალიან შეზღუდულები ვართ, ჩვენ თავს არ ვაძლევთ იმის უფლებას, რომ გავასაჯაროთ ინფორმაცია რის შესახებაც. თავისთავად, როდესაც საუბარი არის პოლიტიკურ ზეწოლაზე, ახლა აქ ოპოზიციური პარტიები პოლიტიკურ ზეწოლას ვერ მოახდენენ, ვერავიცი თავისთავად. რა ხარ ლაპარაკი მართველი პარტიის მხრიდან ზეწოლაზე? დიახ, ნამდვილად ცალსახა ტენდენცია გამოიკვეთა. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ნამდვილად ერთი პოლიტიკური ან ჩვენს ანგარიშში შესულ ფაქტ შევიდა მხოლოდ ის ფაქტები, რაც განხორციელდა ერთი პოლიტიკური ძალის მიმართ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ არ დაფიქსირებულა და არც თქვა სხვა პოლიტიკურ პარტიებს არ მოუწოდებია ჩვენთვის ინფორმაცია მათ მიმართ განხორციელებული ზეწოლის თაობაზე. ამ შემთხვევაში საუბარია ქართულ ოცნებაზე, ძირითადად მათი რეგიონალური წარმომადგენლები საუბრობენ ამ ფაქტების შესახებ და ჩვენ შესაბამისად ავსახეთ ეს ჩვენს ანგარიშში. ძირითადად აი რაში გამოიხატება პოლიტიკური ზეწოლის ფაქტები, აი რა ხდება? დიახ. დაახლოებით მსგავსი სცენარია ალბათ. დიახ, საინტერესო ანუ ტენდენცია მივიღეთ, მაგალითად გასულ არჩევნებზე პოლიტიკო ზეწოლა ძირითადად მუქარის და ვთქვათ ანგარიშის წორების ფორმებით გამოიხატებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაზე მრავლად ხდება სამსახურებიდან გათავისუფლების შემთხვევები. ეს სხვა ფაქტებთან შედარებით აშკარად თვალშისაცემია და არ ხდება მხოლოდ ერთ რეგიონში, ხდება ფაქტურად ფართომასშტაბიანი ხასიათი აქვს. ძირითადად ადგილი აქვს საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან ადამიანების გათავისუფლების შემთხვევებს. ეს არის საჯარო სკოლის პედაგოგები, თქვათ მუსიკის პედაგოგები, სპორტში დასაქმებული ადამიანები და ასე შემდეგ. თუმცა იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც სხვა საჯარო დაწესებულებებიდანაც, მაგალითად გამგეობიდან, მაგალითად დასუფთავების სამსახურიდან და სხვა თქვათ სახელმწიფო უწყებას დაქვემდებარებული სამსახურებიდან მოხსნეს ადამიანები. როგორ უნდა მიხვდეთ, რომ აი მე მესმის მოვიდა ადამიანი გეუნივოთ, აი მოვედი მე და გეუნივით გამიშვის სამსახურიდან, იმიტომ რომ არ ვიცი თქვათ ხარს უჭერდი ქართულ ოცნებას, ამ ხარს უჭერდი ქრისტიან დემოკრატებს, ან მემარჯვენეებს, ანუ ვიღაცას და გამიშვე სამსახურიდან. რამდენად არის შანსი იმისი, რომ ეს არის პრაქტიკულად, ნუ გატყუებენ პირდაპირ ვთქვათ, რა, გამიშვე სამსახურიდან, იმიტომ რომ არა კვალიფიციური მუშაკი, გამიშვეს და ეხა ვიპოვე რაღაცა გამოსავალი, რომ მოგაკითხო. დიახ, ძალიან დიდი შანსია და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ვრთხილობთ თითოეულ ამ ფაქტს ამოწრებთ, არა მარტო თქვათ მხარეებთან, როგორც აღნიშნე, არამედ ჩვენ დამკვირვებლები არიან ადგილობრივი მცხოვრებლები და მათ საქმის გარემოების შესახებ იციან უფრო ახლოს, ანუ დეტალურად იცნობენ თქვათ პიროვნებებსაც პირადად და უფრო თქვათ შეუძლიათ უფრო მეტი ინფორმაცია მოგვაწოდონ. არის რამოდენიმე გარემოება, რის გამოც ჩვენ ამ ფაქტს ვაკვალიფიცირებთ როგორც პოლიტიკური ნიშნით ზეწოლას. მაგალითად, თუ კი ადამიანთან შრომითი ხელშეკრულება დადებული იყო ხანგრძლივი ვადით, ამ ადამიანის მიმართ გამოყენებული მანამდე არ ყოფილა რაიმე ტიპის დისციპლინური თუ ადმინისტრაციული სახელმძღვანელო არ გამოცხადებულა, არ გამოცხადებია საკვედური ან მის კვალიფიკაციაში არავის არ შეუტანია ეჭვი და ადამიანის მიმართ მუქარა თუ ზეწოლა თუ გათავისუფლების ფორმები გამოყენებული იქნა მას შემდეგ, რაც ის ან მისი ოჯახის წევრი ან მასთან დაკავშირებული ადამიანი გახდა პოლიტიკურად აქტიური პირი. როგორც წესი ასეთ შემთხვევაში ხდება ხოლმე შრომითი ხელშეკრულების ვადაზე ადრე შეწყვეტა და დამქირავებელი არაკეთებს განმარტებებს, არანაირ განმარტებას თუ რატო მოხდა ამ ადამიანის თვის შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტა. არის შემთხვევები, როდესაც რამოდენიმე შემთხვევაში დირექტორებმა განაცხადეს, რომ მოხდა კლასების გაერთიანება, შემცირდა საათები და უბრალოდ საჭირო აღარ იყო დამატებითი მასწავლებლები, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიღებთ ამ ხედველობაში ვიღებთ მასწავლებლის კვალიფიკაციას. იყო შემთხვევა, როდესაც გათავისუფლდა მასწავლებელი, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე კვალიფიციური სერტიფიცირებული პედაგოგი და ამ შემთხვევაში ჩვენ ფიქრობთ, რომ ის არგუმენტი, რომ საათები შემცირდა, მას არ უნდა შეხებოდა. შეიძლება და სხვა პედაგოგის გათავისუფლება. თუმცა ქონდა შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ესეთ ფაქტს ამოწმებდით, ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ნამდვილად თქვათ ერთ-ერთი პედაგოგის თქვათ წარსულის გამოცდილებაში არსებობდა გარკვეული პრეტენზიები მშობლების მშობლების მიერ და ჩვენ ესეთი ფაქტი არ შევიყვანეთ ანგარიში. კარგი, მეორე პუნქტი გვაქვს პოლიტიკური ნიშნით მუქარა. ამ შემთხვევაში საუბარი არის ძალიან ეფემერულ რაღაცაზე. ტელეფონი დამირეკეს და შემაშინა. მართალია, ზოგადად ალბათ მუქარის ფაქტები ყველაზე რთულად გადასამოწმებელია, იმიტომ რომ როგორც წესი მას არ ყავს მოწმეები, თუმცა ჩავთვალეთ, რომ როდესაც ადამიანები საუბრობენ, თქვათ სისხლის სამართლის დანაშაულის ისეთ ფაქტების არსებობაზე, რაც არის მუქარა, სულ მცირედ ჩვენ უნდა მოვახვედროთ ეს ანგარიში და
შემდეგ უკვე სამართალ დამცავი ორგანოების პრეროგატივა, რომ დამატებით შეისწავლონ, ჩვენ უკვე მეტი შესწავლა არ შეგვიძლია, ჩვენ შევხვდით მხარეებს და მე ვფიქრობ, რომ სამართალ დამცავ ორგანოებს აქვთ უკვე შესაძლებლობა დამატებით შეისწავლონ ეს ფაქტები. აი, რასაც შეგელაყვებოდა, იმის თუ ეგჯერათ, რომ სამართალ დამცველი ორგანოები ეს დასკვნები და შეისწავლიან. ხო, ცოტა ესეთი გაცვეთილი ფრაზა არის, მოუწოდებთ სამართალ დამცავ ორგანოებს გამოიწიონ, მაგრამ თუ წარსულ გამოცდილ ილებას გადავხედავთ, ძალიან დიდი, თქვათ, იმედები არ მაქვს. მაგრამ ზუსტად პარასკევს შეიქმნა მაგალითად უწყებათა შორის საბჭო, რომელიც შემოგალობაში შედიან სხვადასხვა სამინისტროების მინისტრების მოადგილეები და მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ის ფაქტი, რომ გაცილებით ადრე შეიქმნა ეს საბჭო, ვიდრე უნდა შექმნილიყო და მის შემოგალობაში შედიან ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტილების მიღება ნამდვილად შეუძლიათ და ჩვენ შეგვეძლება პირდაპირ ურთიერთობა ქონდეს მათთან, მე ვფიქრობ, რომ იქნება ამ ფორმატში ჩვენ შევძლოთ მათი დარწმუნება, რომ ჩვენ არ ვითხოვთ, რომ აი ძალიან სასტიკად დაისაჯონ, თქვათ, ადამიანებს. ჩვენ ვითხოვთ, რომ სასტიკად, როგორც კანონი ითხოვს, ისე უნდა დაისაჯონ. ვითხოვთ, რომ სუმცირე უნდა ქვეყანაში უნდა შეიქმნას პრეცედენტი, რომ პოლიტიკური ნიშნით დევნის თუ შევიწროების შემთხვევაში დადგეს ადამიანის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ეს არის იქნება მაგალითი აუცილებლად ცხოვრებისთვის. Ну, а ведь წარმოთებას გისურვებთ, ნინო, თელ ანგარიშს სამწუხაროდ ვერ გავარჩიო, ძალიან ბევრ დროს წარგვერთმეს, მე შემიძლია უბრალოდ მაყურებელს ვუთხრა, რომ ეს ანგარიში, ესე თავისუფლად შეგიძლიათ მოიპოვოთ სამართლიანი არჩევნების ვებგვერდზე, ეს არის ის გამოქვეყნებული ჩვენი PDF ფორმატში, გადასაზრდოთ იკითხება. Ну, ჟურნალისტებზე პრინციპში ბევრია სალაპარაკო, მაგრამ ამ შემდეგ რაც გელა მოყვა, არ ამგონი რომ რაღაც დამატებითი ინფორმაცია გვჭირდებოდეს. დავამატებდი, რომ ჩვენ ყოველთვიურად მივაწვით საზოგადოებას ინფორმაციას მიმდინარე პროცესებში. რომ შევხვდეთ და გამიხედოთ, მაინც ერთი კითხვა მაქვს ბოლოში. თქვენი ანგარიშის მიხედვით ხე როგორ შეაფასებთ, ვითარება არის შემაშფოთებელი, არის ნორმალური, არის კარგი, აი ანგარიში ანგარიშად, მაგრამ რაღაც ანგარიში. მე ვფიქრობ, რომ ვითარება არის ნამდვილად საყურადღებო, იმიტომ რომ ვთქვათ, გასულ არჩევნებსაც ვაკვირდებოდით ჩვენ და ნამდვილად ამ განსაკუთრებით ვთქვათ, 5 თვით ადრე არჩევნებამდე ესეთი გახშირებული შემთხვევები ზეწოლის, მუქარის თუ ასე შემდეგ ნამდვილად არ შეგხვედრია ეს ნამდვილად იმაზე უფრო რთული მდგომარეობა, ვიდრე ეს იყო წინა არჩევნების განმავლობაში, ამიტომ პრევენციული ზომები აუცილებელია, რომ ეხლავე მივიღოთ, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო აქტიურ ფაზაში შედის წინა საარჩევნო კამპანია, კიდევ უფრო მძიმდება სიტუაცია, მაგალითად. ანუ არის ეს ტენდენცია, რომ არის მაისისთვის ანგარიში, ეს არის აპრილისთვის ანგარიში, მაისისთვის ანგარიში ალბათ უკვე შევა ფიზიკური ანგარიშწორების მუქარის და ფაქტები. ანუ ვითარება აშკარად იძაბება, ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან დროულად არის რეაგირება. თუმცა ორი თვის მაგალითზე რთული ხა ტენდენციის გამო და საბოლოოდ მეტი დრო სჭირდება, რომ თქვა, რომ ნამდვილად იძაბება. ძალიან დიდი მადლობა ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მათ ანგარიზზე, რომელიც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, შეგიძლიათ სამართლიანი არჩევნების ვებგვერდზე თავისუფლად მოიპოვოთ და თქვენ თვითონაც გაეცნოთ, როგორ აფასებს სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. მატრიცაკი თანდათან სრულდება, ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართზე სამწუხებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე ნახვამდის.